collect like a ceremonial zone მივიღოთ ძალიან საინტერესო გადაწყვეტილება ვაკეთებთ შესარჩენ კასტინგს გვინდა რომ მოვისმინოთ მონაწილეების არგუმენტები თუ რატომ არ უნდა დაჩნდნენ მეტა ნერვიულო ბენ როგორ მაინტერესებს აუ რა გამიმართლა კასტინგზე რო არ ნიკევს გასვლა აი მე იქნება პირველი ნახოთ ახლა ჩვენ და ბარამ შვიდა სამუშები ლაკი ნამბერ ეს ხმაწვილი პაროდიებით არის ცნობილი მაგას არ აქვს მნიშვნელობა სკამისთვის მოდი პირდაპირ გადავიდეთ საქმეზე ალბათ იცით მთავარი არსი უნდა დაგვაწმოთ იმაში თუ რატომ არ უნდა დაჯდეთ სკაპზე ერთ პიროვნულად გისმენთ ფიქრობ იმიტო არ უნდა ვიჯდე რომ თქვენ 2-3-დან თქვენ 3-ეულიდან ანუ რომელიმე სწარო ვიჯდე უფრო ნაკლები შანსები მაქვს. აი მე ეს ბიჭი სულ მოიგოწევს არგუმენტებში, რა სჭირს? ხუმრობა რომ იქით იყოს რეალურად აუტსაიდერების სკამზე არ უნდა ვიჯდე, იმიტომ რომ ჩემი არ ყოფნით დისკომფორტს არავის არ უქმნი და ყველაზე ნაკლებად პრობლემატური შეიძლება ითქვას მოგვიდება. ბიჭი, თქვენ პოტენციური აუტსაიდერი ბზანდებით, მინდა გითხრათ, ძალიან სუსტი არგუმენტები იყო. ის მაინც გეთოთ, რომ აი ის დაგვიწერდით. კარგი, შემდეგ დავიღალეთ. თხოვთ დაგვდოთ. თქვენ არ ინერვიულო დაგიკავშირდებიან. რა კარგი იყო ეს ვარდისფერი შავალი რო ცმოდა ის კესის როლში რო იყო უფრო გადაგამული. მე კი ბევრად უფრო გამოდგა. კარგი. შემდეგი 79. აბა რა საინტერესო სიტყვა რაღაც დაგიმებული მოვიდა რაღაც. მე მგონი ჯერ წინა 4 შაბათი უნდა გაიხსენოთ. და შემდეგ თუ ამ სკამზე მოხვდები თქვენგან აღებულ ჰონორს ცოტა საინტერესოდ გამოვიყენებთ. აი ძალიან მომწონს ეს გოგოი. ძალიან, ვაიმე, რა კარგი გოგოა. ფიკის კარგი ფიშკა აქვს. იმიტომ რომ დანამოსებული არიან ჩვენი ბოსები და შესაბამისად აუტსაიდერების სკამზე ვგონებ რომ 79 აღმოჩნდება. მოკლედ მე ძალიან მომწონს ეს გოგო, მასში ვხედავ პოტენციალს, ძალიან ნიჭიერია და ძალიან ისეთი აი ორგანული, აი დამახასიათებელი, ინდივიდუალიზმი აქვს რაღაცა. ანუ ეს გოგო ხო წერ რო ლაიქი დამწერე. კი, ეს გოგო. ანუ პოტენციური ლაიქის დამწერეა. კი. ვაიმე, რანაირია. ძალიან დიდი მადლობა 79 გაიხარეთ. თქვენი იმედი გვაქვს ისევ და ისევ. 10-დან 10 მოგზანდით. ათი და ათი. მე მარტო მგონი რომ 10-დან 10. რატომ არ უნდა დაბზანდეთ სკამზე? ა თქვენ უნდა შემოფასოთ. მე მგონი თქვენ უნდა შეგოფასოთ. მე რო სკამზე დავჯდებ. ჩემს უკვე არსებულ კონტენტებს კიდევ ზემოდან ერთი მაგდენი შეემატება და გაწყოს მეგობრებო. გაწყოთ. უკაცრავად ვერ გავიგეთ. რომ დაჯდე სკამზე მე შეემატება. დიახ, ჩემი აი ეს მონდომება და ყველაფერი ანუ გაორმაგდება და უკვე არსებულ კონტენტებს ზემოდან ერთი მაგდენი კიდევ ზემოდან დაემატება. ხო და მე როს ამზე დავჯდე და ვაი და გაპარეთ. ყველა მდებართ თქვენი კონტენტებით და ძალიან უინტერესო კონტენტებით. მადლობა მოგა შეგვამატებ პლუს 1. არა, კაი, რავი დამსვით თუ გინდათ, მაგრამ მე რო არ ვეკითხები რასიზამთ. შემდეგი 666. აბა, და საინტერესო ციფრია და გოგონას ერთი საინტერესო. საინტერესო გოგონაა. ძალიან უხდები ერთმანეთს ერთი ციფრიდან იმენ. ერთი. ხო გინდათ მშვიდინინი. არა, არა, მადლობა. კარგი გზადებოდეთ. დაფამდით, მადლობა. მე შეიძლება დავასრულებინეთ. გაჩვენებთ რომ ყვირილის ლანძღვა გინების გარდა შემიძლია სხვა ბევრი რამ საინტერესო. დარწმუნებული ხო? დარწმუნებული ვარ. შემიძლია ვიყო პოზიტიური, ვიყო ნამდვილად. როდის მოხდება ეს? ამ კვირაში. ხუთ შაბათს ანუ ხო? გაგრძელდება. კითხულება. ხო. ჩემი აზრით ძალიან არაორგანულად ლავირებთ უარყოფითი პერსონაჟიდან დადებით პერსონაჟზე. ჩემი აზრით ძალიან არაორგანულია და თქვენ გონიათ რომ იმყოფებით სპექტაკლში, სინამდვილეში სპექტაკლზე არ ხართ ეს არის შოუ. ხეთ ქალბატონო, მე აღარ ვიქნები ხელობები. ეს ფილმის კასტინგი იქნება, მან გამოგადგებათ ეს ყველაფერი, ეს არ არის კასტინგი ფილმისთვის. არ გინდოდათ მშვიდინინი? ნახე, მოწყალოები ხართ, კარგად ბრძანდებოდი. კარგად ბრძანდებოდი. არ შეგვაგინე, არ შეგვაფიქრა, რა კარგი.
საინტერესოა. შემდეგი 600 პლუს 600. 600 პლუს. ო. მოგესალმებით. მოგესალმებით. დაჩოულებრივად. ეს 600 არის შენ პარტნიორების რაოდენობა. გაცდით ხო? და უკვე პლუსი ამ სეზონზე გავცდილებით. 600 პლუსზე გადახვით. ხო, ახსოვს შენ სეზონში 600-მდე იყო. ჩვენი სეზონის მერე რამდენი სეზონი გავიდა ნიკო? ყოჩა პატა. ბრავო. არ უნდა დავჭდე აუტსაიდერის კამზე, იმიტომ რომ შემდეგ ინანოთ. ბრავო. პატა. ინდივიდუალურია, როგორი საინტერესოა და როგორი ღრმაა ეს ადამიანი. როგორი საინტერესოა. თუოდეს მე გადავწყვეტ, რომ ეს ადამიანის კამზე დაჯდეს, მხოლოდ იმიტომ, რომ სხვას გაუწიოს კონკურენცია, თვითონ პიროვნება ძალიან მომწონს. შემთხვევით რომ მოხდეს თქვენთან სკამზე უკაცრავად, ქალბატონო სალომე. დაემოხდეს, რატომაც არა ვფიქრობ, რომ ჩვენ თანაბარნი ვართ 50-50-ზე. დიდი მადლობა. შემდეგი. რა ვფიქრობ, რომ რომ სწავლდე, რომ სწავლდე. თქვენ დაბრუნდებით, ვიცი. ხო რა. არა, ანი, სხვა რაღაცას გეუბნებს. რატომ არ უნდა დაგხსვათ კამზე ამის კონკრეტული მიზეზი, არგუმენტი ვერ გავიგე და თუ შეიძლება გავიგეთ, რომ კარგი ადამიანი ხართ და მთვარეს ხშირად ესაუბრები. შემდეგ. ეგ არის, ხო, მაგრამ შეგიძლიათ კარგად გახსოვთ. არ უნდა დაგხსნა, იმიტომ რომ ძალიან მოხდება პრაიფაუსის სახლს. ფერებში, ჩაცმულობთ თუ როგორ? ყველა ენერგეტიკულად, ფერებში. ყველა ენერგეტიკულად. და ჩემთან ეკრანულად რამდენად უხდებით? ეკრანულად რამდენად საინტერესო ხართ? საინტერესო ეკრანულად ვიცადოთ. ძალიან. მე ხო ჯერ ფრთებს არ გამიშლია. უი. აი მე როდის აპირებ თუ კაცს? აბა რაც თუ ახლოვდება. როდის აპირებ ფრთებს? შენ და მე ხარვეზია თუ ამ დროის განმავლობაში რატომ ვერ გაშალეთ ფრთები? აი ხარვეზია. Error. Error. კაგაზად. რაც არ უნდა გითხრა ამათ, ჩემი დასმოთ, უნდა ისეს დამსვან. შემდეგი 007. აგენტი 007. უი, მეტრეველი. ესაც ყოფილა. მე რო ეხა დავჯდეს გამზე, ამ ეტაპისთვის იქნება არასტრატეგიული და რატო? იმიტომ რომ მოდის თვის ბოლო და ბარბერიდან მოდის თვის შემოსავალი. აქნე გამოდინა ორი კვირით, აა პირიქით. ორი კვირით გადავწიოთ. სამანეტა რამდენი ერიცხება მისი ბარბერ შოპიდან 27 და 60. მაგარია, 54 ხმა გარანტირებულად გაქვს. ეხლა კარგად ხედავთ, როგორ ვზივარ. ხა თქვენ წარმოგიდგენთ აუტსაიდერებს გამზე დავჯდები, როგორ უნდა ვიჯდე ხა იქ ესე. ორკაც გადავფარო ჩეულებრივად, ანუ მაინც ხმის ლიდერი დავბრუნდები, მაგას ნიშნავს. ბოლოს მინდა შევაჯამო ის და გითხრათ, რომ რატომ უნდა დავჯდე ახლა მე, იმიტომ რომ მე საერთოდ რა ვიცი, ვიქნები ჩემთვის წყნარად. დიდი ნახევარ ფინალი იყოს. ჩვენ მაგრამ ჩვენ მე ფინალი იყოს და ანუ მაინც დავტოვე პროექტს ხო, ფინალში? ან მოგებული ან წარმოგებული, ასე რომ ჩემი აზრით ცოტა სხვა გაგიდნა შეხედოთ მაგ. ფულები ზიას. ჩვენ ნამდვილად ყველაზე მაგალი ფულები დავისახოთ და აქნე გამომდინარე არ ხართ ჩვენი ნიჭამი. სამიზნე. კაი, ნიკოშეთ ხომ აღარ განცხადებს მოაკეთებს. დასრულდა ჩვენი კასტინგი. ძალიან სუსტი ნაკადი იყო, მინდა გითხრათ, მაგრამ მოირჩეოდი, რამოდენიმეს გამოვარჩევდი. ჩვენ შეფასებას გაიგებთ ლაიქ დისლაიქის ცერემონი. მადლობა. მადლობა. მადლობა კონკურსანტა. ზოგიერთ მონაწილეს არგუმენტი არ ქონდა თუ რატომ არ უნდა დაგვესვა სკამზე. ანუ იციან რომ უნდა ისხნეს სკამზე. აკარა, აკარა.